We just saw the training taking place that involved rescuing people either from high-rise buildings or from inside the rubbles. All trainings were done very well, and I must say that I was impressed by the level of expertise that the rescue teams showed. It is clearly comparable to any other rescue team around the world. ჩვენ ვიმყოფებით საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის საწნელ ბაზაზე, სადაც იენას წარმომადგენელთან ერთად მოვინახულეთ ეს ბაზა, ნახეთ სამაშველო ოპერაცია, იმიტირებული სამაშველო ოპერაცია. ჩვენი უცხოელი კოლეგები დარჩნენ ძალიან კმაყოფილი ყველაფერი ამით და მიგვაჩნია, რომ ესეთი სახის ღონისძიებები კიდევ გაგრძელდება, ვინაიდან განავითარებს, უფრო მეტად განავითარებს როგორც 112 სამსახურს, ასევე სხვადასხვა სამაშველო სამსახურებს. წარმომადგენელები არიან სტუმრად სხვადასხვა ევროპული ქვეყნის საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელები, რომლებთან ერთადაც ჩვენ დავესწრებით ჩვენ სამაშველო ბაზაზე ჩვენი მაშველების ვარჯის და იქნება გათვალისწინებული მათი რეკომენდაციები. ჩვენ ასევე გაუზიარებთ ჩვენ გამოცდილებას.